ბავშვები 402 ოთახიდან. ჯგუფური სურათი. მაგარი ზედაგაცია. სპეციალურად ჩავიცი. დღეს ხომ ჯგუფური სურათი უნდა გადავიღოთ. დღეს უნდა გადავიღოთ? დაგავიწყდა? მე მეგონა იმზე და ჩაიცმევდი შარშა რო გეცვა ძალიან მომწონდა. გახსოვს პამიდრიანი პიცა რომ ეხატა? ის ნახატი არ ყოფილა. ეს იგი ჩემზე და სარაუშავს? დედა ჩემო გამომიგზავნა. აქამდე სულ შამპუნებს მიგზავნიდა ხოლმე. გამოსწორების გზაზეა. ჩანტაბა რომ ცოდნა დღეს სურათი უნდა გადაგვიღო პირსმა ეს დავიბანდი. მე კი მთელი საღამო ამაზე ვფიქრობდი. დღევანდელ ტესტზე მეცედინეობის დროსაც კი. დღეს ტესტიც უნდა ვწეროთ? ტესტი ბოტანიკაში გვაქვს? სწორედ ბოტანიკაში. მცენარეების აღწერილობა უნდა გვესწავლა. ბავშვი სურათის გადასაღება და ტესტის დასაწერად ერთდროულად როგორ უნდა მოიმზადოს, რა უსამართლობაა? მაგრამ შენ არც ერთისთვის მომზადებულ ხარ და არც მეორესთვის. მეც მაგას არ ვამბობ. ძალიან მეცოდები ასეთი ამბავი როგორ უნდა დაგავიწყდეს, გმადლობ თანაგზნობისთვის, ძმაო. ვაუ, ვინ იფიქრებდა რომ ასეთი გულჩვილი იყო? ნესი. რა ხდება? ტესტისთვის მომზადება მთლად დამავიწყდა. მართლა ქარაფშუტა ხარ და იმიტომ? ბოტანიკაში ნამდვილად ჩავფლავდები. 1-2-იანით მეტი გექნება თუ ნაკლები შენთვის სულ ერთი არ არის? უკვე იმდენი 2-იანი მყავს რომ ნამდვილად აღარ არის სულ ერთი. იცი რა იქნებ გადარჩე მცენარეებზე რაღაცა ყველა მიცი, შენც ხომ მიცი? ნეტა საიდან ვიცი? იცი, აბა რა, მის გრეისმა მთელი კვირა მაგაზე ილაპარაკა. აბა მოიკრიბე გონება და გაიხსენე რას ლაპარაკობდა. რას ლაპარაკობდა და ბლა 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 ბლა, ჯესი გაიღვიძე ბლა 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 ბლა, შესვენების დროა. მარტო ეგ თუ გახსოვს ტესტი ისე დაწერო? შოკოლადი გინდა? შოკოლადზე ალერგია მაქვს, ენა მისუდება და მთელ ტანზე მაყრის. მე მგონი ალერგიის შეტევა მაქვს. ღმერთო, ალბათ ძალიან საშიშია. ექიმის ოთახში ჩადი, დედა შენს დაურეკავე რომ მოვიდეს და წაგიყვანოს. სადმე დიხარ? ექიმის ოთახში და მერე სახლში. რაცაცოდაობაა, ტესტ რომ ვერ დავწერ არა? ნახეთ როგორი ზედა მაქვს. ხომ ლამაცია, დედა ჩემა ფრიტისიტიში მიყიდა. ყველაზე კარგი გოგოების ტანსაცმელი სწორედ იქ იყიდება, არ მოგწონთ? ფრედი, ამას რას ვხედავ? მაპატიეთ, მაგრამ ეს იდიოტური ზედა დეიდამ რო გამომიგზავნა. თურმე ჩემი დისპის ყოფილა გამოგზავნიდა დედა ჩემა. შენ და დაგვიანება? შენ ხომ ყოველთვის დროზე მოდიხარ ხოლმე? დაგვიანება? კიდევ კარგი. უკაცრავად. რას ვიფიქრებდი დღეს თუ აქ ვინმეს მოსვლას ვეღირსებოდი? მოდი ჩემთან პატარა, მოდი. ალერგიის შეტევა მაქვს. აბა დათეკი ჩქარა. აბა ჩქარა? ნუ ლაპარაკობს, უთქვა შეიკარი, ნუ გეშინია აუცილებლად მოგარჩენ. ანტიალერგიული ნემსით მკურნალობას დაგინიშნავ. ნემსებით? არ მინდა ნემსები. დედა ჩემს დაურეკეთ, მოვიდეს და წამიყვანოს. რა თქმა უნდა დაურეკავ, მაგრამ როცა მოვა, ცოცხალი უნდა დახვდე.
მე თუ მკითხავ ექვსი ნემსის საკვერის იქნება იმისთვის რომ კომაში არ ჩავარდე თუ გაგვიმართლა ნემსის გაკეთების მერეც არ ჩავარდები კომაში რა ნუ გეშინია პატარა მწვავე თქივილი მხოლოდ რამდენიმე წუთის განმავლობაში შეგაწუხეთ არ მინდა უკვე განმიკურნე გამოვკეთდი სასწაული მოხდა ნახვამდის ამ მაგალითების ამოსახსნელად დაფასთან ორი მოსწავლე უნდა გამოვიდეს კარგი მოდი პოლი გმადლობთ მის გრეივს მე ჩემი მირჩევნია გაყოფა ესე იგი ვარდისფერიც არცი გამოდგება Hey, cowboy, შენი მეგობარი ძაღლიდან გაიყოლე. გმადლობ მეგობარო. მეორე მაგალითს კი ფრედი, გამოდი შენ სცადე. მის გრაევს ბოდიშს ვიხდი რომ გაწვათინებთ აუდიო კაბინეტის მორიგის სამუშაო ჟილეთს ვეძებ სადღაც გაკრა გაიხადე ფრედი იქნიმ წმენდაში უნდა წაიღონ ფრედი არ გესმის მისტერ ბესერს ჟილეტი სჭირდება არ მგონია გაწმენდა სჭირდებოდეს სუფთა ფრედი წმენდა ვიგველოდება მე გავაწმენდინებ მისტერ ბესერ თქვენ კი სკოლის ფულს დაზოგავთ შენ მაგაზენ უდარდობ გმადლობ ფრედი ხვალ ისევ დაგიბრუნებენ ხვალ უკვე გვიან იქნება ჰეი კლუბის თალო კარგი საკმარისია დახმარდით რა მოხდა ასე რატომ აზვიადებთ დიდი ამბავი ერთნაირ ტანსაცმელი რომ აცვიათ იქნებ ბონაშია გოგონებს რომ აცვიათ ბიჭის ტანსაცმელი ის რატომ არ გიკვირთ ხოლმე მის გრეივსი მართალია მე რა მოხდა ხვალად ეკიდა შენი დის საღამოს კაბა ჩაიცვი ვინი შენ ეთყობა გაკვეთილების შემდეგ დარჩენა არ მოგვეზრებია მის გრეივს შეიძლება ტუალეტში გავიდე აგრეს ეკეთებ სასწაული მოხდა მის გრეივს მის სპიცმა გამკურნა ენა აღარ მაქვს გასიებული აი ჭრილსაც კი ვწუდები ძალიან კარგი ესე იგი ყველანი მზად ხართ ჯგუფური სურათის გადასაღებად და ბოტანიკის ტესტის დაწესერად თუ შეიძლება ეკიმპეიეს დაუძახეთ მისი შვილი ვარ ძალიან გთხოვთ ახლავე დაუძახეთ მე რა რომ სასწრაფო ოპერაციას აკეთებს მე კი სასწრაფოდ ახალი ტანსაცმელი მჭირდება სალამი ტყუპის თალო რა მეშველება ტესტის დაწერა მაინც მომიწევს ტესტი ბოლო გაკვეთილზე გვაქვს საკითხოს მოასწრებ მართალი ხარ ჩანაწერების საკითხოს მაინც მოვასწრებ ჯობია სხვისი ჩანაწერები წავიკითხო მაგარი სადაგაცვია გმადლობ სპეციალურად ერთი ზომით დიდი ვიყიდე მომავალ წელსაც რომ გამომადგეს ჭკვიანურია ვა ყოზით რა მაგარი გაქვს ბომბეიდან ჩამომიტანეს 12000 რუპია აღდის დაახლოებით $1 მილიონ უდრის შენ ყოზების ყველაზე დიდი კოლექცია გაქვს რაც კი მინახავს ალბათ მაგრამ აყოფ ასეთი საკაიფო ზედა რომ გაცვია რა ყოზების კოლექციასაც რომ აგროვებ და კიდევ ბოტანიკაში შენი ჩანაწერები მეორე ადგილზე რომაა მეორე ადგილზე ხო პირველ ადგილზე ფრედის ჩანაწერებია ჩემი ჯობია შენ ეგრე გონია? ჩემი ჯობია მეთქი. თუ გინდა შენ თვითონ ნახე. რა კი არის შლი მომეცი.
ყვავილი შედგება იხილეთ პირველი დიაგრამა იხილეთ მეორე ცხრილი იხილეთ მესამე გრაფიკი იხილეთ დანართი ეს რა არის მეცნიერული აღმოჩენაა ვაუ შენცა გაქვს ასეთი ზედა რა შენცა გაქვს არა ჩემდას მეც მომწონს შენი ზედა. ისევ დაიწყო. არა მართლა სიამოვნებით გაგიცვლი. არის მიწის შემაღლებული ნაწილი, ის უფრო მაღალია ვიდრე გორაკი. ძირითადად მთები ერთმანეთზეა გადაბმული და ქედს შეადგენს, მაგრამ ხანდახან ცალკე მდგომი მთაც გვხვდება. გმადლობ, პოლი. სალამი, ტყუპის ცალო. ბუტკო, ღერო, ჯესი გააგრძელე? ჰა? აბა ახლა თუ შეიძლება შემდეგი თავი წაიკითხე მთებზე. გელოდებით. ისამთა მაღალია, ზოგი თოვლით არის დაფარული, ზოგი არა, ზოგი კი ისა. რას კითხულობ? ჩემ წიგნს. ალბათ ახალი გამოცემაა. რა სურპრიზია. მე მეგონა შენ მხოლოდ კოსმოსურ მხეცებს კითხულობდი. სკოლის წიგნებითაც თუ დაინტერესდებოდი არ მეგონა. დიახ, შენ გადაში გკითხულობ ხოლმე. რაღაცები მაინტერესებს. ნელა ყველაფერში გავერკვიე. ჯესი, ხომ არ დაგეხმარო? ხო, ბოტანიკაში ტესტისთვის მომზადება დამავიწყდა. კარგი, დაგეხმარები. ლექციას კარგ სწავლაზე სხვა დროს წაგიკითხავ. დღეს კი შენი სასწრაფო დახმარება ვიქნები. გმადლობ, პენი. საიდან დავიწყო? პირველი რაც უნდა იცოდე, ის არის, რომ თავიდან მთელი ტესტი უნდა წაიკითხო და პირველ რიგში პასუხი იმას გასცე, რაც არ იცი. პირდაპირ მეორეზე გადავიდეთ. კარგი, მე ყოველთვის ვცდილობ დასაზეპირებელი მასალა სიმღერით დავიმახსოვრო ხოლმე. ყვავილის შემადგენელი ნაწილებიც ასე დავიმახსოვრე. სიმღერა მეც მიყვარს. ძალიან კარგი. ტრიანა და ბუტკო და ლამაზი გვირგვინი, ფესვი ღერო ფოთოლი და ლამაზი ყვავილი. მოდი ერთად ვიმღეროთ. ტრიანა და ბუტკო და ლამაზი გვირგვინი, ფესვი ღერო ფოთოლი და ლამაზი ყვავილი. ვინი, მე უკვე ვისწავლე, ნახე რა ადვილია. ტრიანა და ბუტკო და გვირგვინი და რაღაც მწვანე. არა, ისევ ჩავფლავდები. ისევ ძველებურად ჯობია. თუ არ იცი მაშინ უნდა გადაწერო. მართალი ხარ? მე ხომ ფრედის გვერდით ვზივარ. ის კი ცარიელი ტვინია. ყველაფერი ხელს მიწყობს რომ გადავწერო. ასე რომ არ იყოს შენს გვერდით ვიждდებოდი. უარტყი, მაგრამ იმ დროს როცა ყველაფერი ხელს გიწყობს, მის გრეივსი ხელს გიშლის ხოლმე. თავი ოდნავ თუ მიატრიალე მაშინ ყველაფერს ამჩნევს. შორს არის. ახლა ხედავ? მარა, მაინც შორს არის. შორს არის. კარგია, შეჭერდი. ახლა ხედავ. ესე იგი, ფრედი შენს კალთაში მაინც უნდა იჯდა შენ რომ ისი ნაწერი დაინახო. გამარჯობა, პოლი. უბრალოდ ფრედი. თქვენ ორი სულ ერთმანეთში მეშლებით. მაგარი ვარ. შენი დაცინვის უფლება არავის მისცე, გაიგე? მივეჩვიე. თანაც ერთ ორ საათში გაყვითილების დამთავრდება და სახში წავალ. დაგავიწყდა ეს სულელური ზედა, რისთვის გაცვია. დღეს ჯგუფური სურათი უნდა გადავიღოთ, გახსოვს? არა, მე და პოლი ერთნაირ ზედებში ჯგუფურ სურათზე? ამ სურათს მე ჩვენი შვილიშვილებიც ნახავენ, არა? მე ჩემ სურათს დავხევ. შენ კი დახევ, მაგრამ ყველა დანარჩენი შეინახავს. როგორ მოვიქცე? პოლის თავი ამოჭერი და შენს ტანს დაადგი. ამ ნეგატივს კეჩუბი გადაასხი. მე რა ვიცი, ფოტოგრაფს დაურეკე და უთხარი სკოლაში ხანძარია და ნუ მოხვალთქო. ბოდიში, მაგრამ სხვა ვერაფერი მოვიფიქრე. ბოტანიკის ტესტის შემდეგ ცოტა დროს მოგცემთ რომ სურათის გადასაღებად მოწესრიგდეთ. ნოგაშენია, შენ უკვე მშვენივრად გამოიყურები. დამატებითი ქულისთვის მხოლოდ 9 შეკითხვა? თქვენი გვარები და სახელები დააწერე და დაიწყეთ. თარიღი უნდა დავაწეროთ? აუცილებელი არ არის.
ყველა მიცის. ჯერი მკითხობს გაეცი პასუხი რაც იცი. დამტვერიანებისათვის ყვავის ჭირდება პირველი მტვრიანა, მეორე ბუტკო, მესამე სამტვერე, მეოთხე ყველა ერთად. ყველა ერთად სწორი პასუხი არ იქნება და რადგან პირველი შეკითხვა, პირველი პასუხიც სწორი უნდა იყოს. იქნება ამაში რაღაც ხრიკია და უნდათ რომ ამ სათხოვარას წამოვეგო. თუმცა შეიძლება არც არის. რა ვქნა? სავარჯიშო სწორია თუ არა სწორია? მოდი ყველა სწორიას მივუწევ. მაინც რამე ხო იქნება სწორი? არა, ყველაფერი სწორი როგორ იქნება? მოდი არასწორიას მივაწერ. არა, არც ასე არ ივარგებს. საკმარისია. ყველაფერი კარგად იქნება. ჩამოთვალეთ ყვავილის ნაწილები. ეს ხო ვიცი? ესვი, ღერო, ფოთოლი და წარმოდგენა არა მაქვს. იქნება ასე უნდა დავწერო. ქვედა ნაწილი, შუა ნაწილი, ზედა ნაწილი, კიდევ ერთი ზედა ნაწილი და კიდევ ერთი ზედა ნაწილი. გენიესი ვარ. შეავსეთ გამოტოვებული ადგილები. ჩავფლავდი. უკანა რიგში ბიჭი გასწორი თორემ სურათში არ გამოჩნდები. ასე უკეთესია. ახლა უკვე შენი კოვბოიზედაც კარგად ჩანს, ალბათ მოდაშია. იმ გოგონასაც ისეთივე აცვია. ახლა კარგად გამოიყურებით, მე მგონი ყველანი ჩანხართ. ერთი აზრი მაქვს. ბავშვების განლაგება არ მომწონს, რომ გადავაადგილოთ, ხომ არ გეწყინებათ? როგორ წინებოთ? მადლობთ. ფრედი, მოდი ჯორდანს ადგილი გაუცვალე. მე უკან დგომა მირჩევნია. პოლი, შენ და გაბრიელამ გაცვალეთ ადგილები? რა მაგარია? ახლა ნამდვილი ტყუპები ვართ. სამუდამოდ. ასე ჯობია. ერთი პატარა შტრიხიც და ექვსიანი? 6 ქულა მივიღე? შეფასება მზარდი შკალის მიხედვით მოხდება? დიახ, რა დაგემართა. ბოლო შეკითხვაზე პასუხის გაცემა არც კიცდია, როგორც წესი. პასუხი რომ არიცი, მისის კოსმოსურ მხეცებზე წერ ხომ რაღაცას. რაღაც კარგად ვერ ვიყავი. აი თურმე რაშია საქმე. ამ დილით ალერგიის შეტევა რომ მქონდა, ჯერ კიდევ ხომ არ გაწუხებს? არა, მე მხოლოდ ავად ვიყავი. სული მეხუთებოდა და თავს ძლივს ვიჭერდი. თელ ტანზე გამოყრილი მქონდა. გული მერეოდა და აი კარგი. ერთი იდეა მაქვს. როგორ გაგიმართლა ტესტის თავიდან დაწერის უფლება მოგცა? პირდაპირ დაუჯერებელია. ალერგიის შეტევა მქონდა და გავიწყდა. ახლა მთელი ერთი დღე მაქვს ამეცადინად. ერთხელ მაინც უნდა მოვემზადო წესიერად. ვისწავლი. ხვალ გაკვეთილის დაწყების წინ გნახავ ტესტი მე თავიდან მაქვს დასაწერი. ტესტი შენ შეაფლავე? რა თქმა უნდა, არა, უბრალოდ ტესტის წერა მიყვარს. წარმატებას გისურვებ. მარტო წარმატება არ მეყოფა. იმედი მაქვს მის გრეივსმა იცის სიტყვა ბწყინვალე როგორ იწერება, იმიტომ რომ ჩემი ტესტი სწორედ ასეთ შეფასებას დაიმსახურებს. გეტყობა გიმეცადინია. აბარა, გუშინდელი ტესტის პასუხების ნუმერაცია სულ დავიზეპდე. მთელი 1 საათი ვარჯიშობდი და დავიმახსოვრე B D A A G B. სწორია, არასწორია, სწორია. პრიანა ბუტკო, სამტვერე. მომეცით,
ტესტი მისგრეებს და ცოტა დამაცედეთ. მაგარ ფორმაში ვარ. ძალიან მიხარია დაჯექი. კალმები და რამდენიმე ფურცელი ამოიღე. ფურცლები და კალმები? ხო, ტესტის ნაცვლად თემა უნდა დაწერო.